Զուգդիդի Թբիլիսիսა და სხვა საქალაქთაშორისო ავტობუსების თუ მიკროავტობუსების მძღოლებმა ქუთაისში მთავარ საკანონმდებლო ორგანოსთან საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს სატრანსპორტო ბაზარზე ახალი კომპანიის მეტრო ჯორჯია შესვლა. მათი განმარტებით ბაზარზე ახალი კომპანიის შესვლა მათ უმუშევარსატოვებს. აქციის მონაწილეთა თქმით ახალი კომპანიის უკან კონკრეტული მაღალჩინოსნები დგანან, რომლებიც სატრანსპორტო სფეროში მონოპოლიის დამყარებას ცდილობენ. ესენი არის ჩვენი კანონმდებლები და გვინდა შევეკითხოთ რას უშურებიან ამ ხალხს ამ ოჯახებს ამათ აი ამათ ვინც უკან ამათ ამათ უკან დგანა შეკითხვა გვინდა და დაუსვათ კითხვა რომ რას გვიშრებით ეს არის ჩვენი შექმნილი საქმე რითაც ჩვენ თავს ვირჩენ და ვარჩენთ ოჯახებს ნუ რაღაცა პურის ფული ლუკმა პური რაღაცა რომ მათ ხოვრები არ ვართ რა იმასაც გვართმევი მო შემოდის უცხო კომპანია მეტრო კომპანია ესე ჯორჯია თურქი დევნილი ინტერპოლი ძებნილი ამათმა მოქალაქეობა მისცეს და წითელ ხარჯჭაზე დაატარებენ ნუ წაგვართმევენ ამ სამსახურს სამსახურის დაკარგვით შეიძლება ოჯახებს დავგავგართ იმიტომ რომ ჩადებული გვაქვს ოჯახები ჩადებული გვაქვს ბანკის ვალები ამოღებული გვაქვს და გასასტუმრებელი არაფერი არ აქვს ვერ გადავიხდით ვალებს დაიკარგება ოჯახები ოჯახი გარე დავრჩები ცოდვები ვარ თურქული მონოპოლია იღებს საქართველოსში ყველაფერს ჩვენ არ დავთმობთ მას რა შეგვეძლება ვიბძოლებთ ხუთი კაცის დასაქმებას არ დაუშვებ ჩვენ და 10000 კაცის უსაქმრო დატოვებას არ დაუშვებთ და საქართველოს როგორ ვიბძოლებთ ეც როგორ ვიბძოლებთ აი თუ ამათ ესმით ამათ ამ უციგნურ ხალხს აკროზიან ზოგზოგიერთები აი არ დედასკაფიზებ ჩაწერე ეს ყველაფერი ამათ რომ ზიან აქ ერთი კითხეთ და თუ მოისმენენ ამ თქვენი გადაცემისგან ხო როგორ დაიწყო სახალხო აჯანყება სახალხო აჯანყება აი ისტორიას გასცემ პასუხი სახალხო აჯანყება რომ დაიწყო დაიწყება აქედან